Эстафета. Елена Билиходзис спортული ток-шоу. Эстафета. Მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თუმარ საქართველოს სათხილამურო ფედერაციის ადმინისტრაციის უფროსი სოფიო ახმეტელი. შემოგვერთით 240-91-92 კითხვა და მოსაზრება ჩვენს ვებგვერდზე გამოგვიგზავნეთ. საზოგადოებრივი რადიო წარმოგიდგენთ ელენე ბილიხოძის სპორტულ გადაცემებს. დილის სპორტი 8:05-ზე და 9:05-ზე. სპორტული ток-შოუ ესტაფეტა 19:15-ზე. სპორტის სამყაროში მიმდინარე მოვლენების შეჯამება ყოველი სამუშაო დღის ბოლოს 22:20-ზე. შაბათ-კვირას 22:00-ზე. Sporty, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. Სოფო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Მადლობა, რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. ზამთარი თქვენი სტუმრობის გარეშე წარმოუდგენელია, რადგან სპორტის თქვენი სახეობის გულშემატკივარი ყოველთვის არის მოლოდინში, როდის იქნება ეს სილამაზე და როდის მიეცემა მთად გაჭრის შესაძლებლობა. მოდი თავდაპირველად აი ამ შეჯიბრებების შესახებ ვთქვათ, რა სთავაზობთ და რა ელის სათხილამურო სპორტის გულშემატკივარს. მოგესალმებით, გილოცავთ შობა ახალწელს. მართლაც მე ხა ესეთი პერიოდია, რომ სეზონი იწყება და ჩვენ წრევანდა წელს განსხვავებული შეჯიბრების ჩატარებას გეგმავთ. ეს ანუ მოგეხსენებათ, რომ 2023 წელს იგეგმება ბაკურიანში ფრისტაილში მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარება. ნუ ჯერ ბოლომდე გადაწყვეტილი არ არის, მაგრამ კანდიდატია ბაკურიანი და აი გაზაფხულზე იქნება არჩევნები, სწორედ საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის ეგიდით ჩატარდება არჩევნები და იქ გადაწყვეტა ამის უფლებას მოუპოვებთ თუ არა. მანამდე კი ჩვენ ვადებულება გვაქვს, რომ ყოველწლიურად ჩავატაროთ საერთაშორისო შეჯიბრებები და აი წელს პირველად საქართველოს სათხილამურო ისტორიაში ბაკურიანში 16 თებერვალს ჩატარდება ფრისტაილში საერთაშორისო შეჯიბრება სკი კროს ეს ქვია სახეობაში და რა თქმა უნდა იმედი გვაქვს, რომ ბევრი ქვეყანა ჩამოვა ძალიან ხარში ქვია საერთაშორისო სათხილამურო ფედერაცია, რომლებიც იყვნენ ჩამოსვლები ზაფხულში და მართლა აღთვანებულები დარჩნენ ჩვენი მთებით. მოინახულეს ბაკურიანი, გუდაური, აი სვანეთში ვერ მოასწარეთ მათი წაყვანა და ძალიან მოეწონათ ეს ჩვენი ფერდები, მთები და ძალიან დიდი მედი გამოთქვის იმისა, რომ ჩვენ ყველაფრის ჩატარებას შევძლებთ ახლო მომავალში. გარდა ამისა, წელს 21 იანვარს ტარდება სოფლიოში თოვლის საერთაშორისო დღე, თოვლის დღე, რომელიც უკვე მე-7 წელია საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის ეგიდით სოფლიოში ტარდება, ანუ თოვლისა და სათხილამურო სპორტის პოპულარიზაციის მიზნით და ჩვენს მე-7 წელია ვუერთდებით ამ ღონისძიებას და საქართველოს ყველა სამთო კურორტზე ვაპირებთ, რომ ჩავატაროთ და ძალიან სასიხარულოა, რომ ინტერესი გამოიწვია საქართველოში სხვადასხვა კომპანიებისგან წამოვიდა ინტერესი, შემოგვიერთდა გუდაურში დეველოპერული კომპანია რედკო, რომელიც გუდაურში ფედერაციასთან ერთად და ჩვენი გენერალური სპონსორის ილქნეთთან ერთად მოკლედ ამ ღონისძიებას დააფინანსებს. ასევე ბაკურიანში, ესეთი ბაკურიანში არის სპორტული სკოლები სხვადასხვა, რომლებიც გაერთიანდნენ ახლა და დაერქვა ბაკურიანი ფრენსტის კლუბების ასოციაცია. აი ბაკურიანში კი ისინი გაუწევენ ამას ორგანიზებას ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, და ძალიან მართლა დიდი დღესასწაულია მსოფლიოში, ეს თოვლის მსოფლიო დღე არის ესე წოდებული და მთელი ანუ ესეთი ის არის, რომ ბავშვები მოიყვანეთ თოვლზე და სხვადასხვა ღონისძიებები ტარდება ცნობილ კურორტებზე. იმ დღეს მაგალითად საშვები უფასოა ბავშვებისთვის და მართლა
მართლაც აი რაღაც საინტერესო დღე არის და ყველას მოგიწოდებთ რომ ამოიყვანოთ ბავშვები ბაკურიაში გუდაურში აჭარლები გოდერძის უღელტეხილზე და სვანეთში მესტიაში უკვე ორი კურორტია თეთნოდი და ჰაწვანი სადაც შეგიძლიათ წაიყვანოთ ბავშვები და დღესასწაულებლად ეს დღე რამდენად დიდია ინტერესი ბაკურიანში სოფო და მსურველი რამდენად ბევრია რომ მოვიდეს და დაეუფლოს სპორტის ამ სახეობას სურვილი სხვადასხვაგვარად ძალიან ბევრია და ის აი სპორტული სკოლები რაც დღეს არსებობს ბაკურიანში უფრო მეტი და გუდაურშიც არის რამდენიმე ძირითადად საშუალო ფენისთვის ძალიან ხელმისაწვდომია რომ ბავშვი გაგზავნოს 10 დღით ვთქვათ ნებისმიერ ბაკურიანს ან გუდაურში და ისწავლოს თხილამურებზე სრიალი ოღონდ სამწუხაროდ მხოლოდ თხილამურებზე სრიალს სწავლობენ აი სპორტული განხრა ჯერჯერობით აი არ არის და ძალიან სამწუხაროა რომ ეს პერიოდი იყოს ფაქტურად დაიხურა ესეთი პროფესიონალური სკოლები და ახლა სახელმწიფო ძალიან ანუ სახელმწიფო დონეზე მოკლედ პროგრამაში აქვთ რომ აშენონ ესეთი სპორტული სკოლები ყველა რეგიონში სადაც აი ინტერნატივით იქნება 50 ბავშვიანი სადაც უკვე პროფესიონალურად შეიძლება დაეუფლონ თხილამურებს გარდა ამისა დაუბრუნდების ჩვენ შეჯიბრებებს საქართველოს თასის ეტაპები მოგახსენებათ რომ ყოველწლიურად ესე 4-5 ეტაპად ტარდება წელს 4 გვაქვს დაგეგმილი იანვრის ბოლოს ვიწყებთ ბაკურიანიდან შემდეგ უკვე მესტიაში პირველ 2 მარტს გამართება მეორე ეტაპი მესამე და მეოთხე უკვე გუდაურში და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა უნდა გადავხადო აუცილებლად ჩვენს გენერალურ სპონსორს რომლის ანუ იმის თქვა მინდა რომ ისინი რო არ გვეთმენ გვერდში ეს სპორტი მართლა დიდი ხნის მკვდარი ხდებოდა შეიძლება ითქვა საქართველოში და ძალიან საინტერესო ის მომენტიც რომ ყოველწლიურად მართლა უფრო ინტერესი იწვევს სხვა კომპანიებისგანაც მოდის ინტერესი რომ გახდნენ ამ სპორტის მხარდამჭერები, ვინაიდან ძალიან ძვირიანი სპორტი როგორც მოგეხსენება და რაც უფრო მეტი ინტერესი იქნება, მით უფრო მეტი სპორტსმენის გვეყოლება და უფრო პოპულარულიც გახდება ეს სპორტი ჩვენს ქვეყანაში. თქვენ ხართ ერთ-ერთი აი წინვალე წარმომადგენელი შეიძლება ითქვა სპორტის ამ სახეობის და როდესაც თქვენ იწყებით, აი მაშინ უფრო მეტად პოპულარული იყო და მოზარდისთვის უფრო მიმზიდველი თუ დღეს სოფო აი შედარებითობა რომ გავაკეთოთ. რა თქმა დღეს კი, რა და უფრო და ყოველწლიურად უფრო ემატება ტურისტების რაოდენობაც და სპორტსმენები აი სამწუხაროდ აი ამ მიზეზის გამო რომ დაიხურა ეს არ არსებობს პროფესიონალური სპორტული სკოლები ამის გამო აი ძალიან ეს არის ცუდი სიტუაცია მაგ მხრივ რომ სპორტსმენების რაოდენობა დანალა კლებულობს და იმედი მაქვს რომ მართლა დროულად აშენდება ეს სპორტული სკოლები და იქნება ხამისაწვდომი რეგიონებში და გაიზრდება რაოდენობა. მამის ფაქტორი რომ არ ყოფილიყო, იქნებოდით თქვათ ესეთ წარმატებული? არა, ალბათ არა, იმიტომ რომ ნიჭირო აღმოაჩნდა თხილამურების დედა იყო ძალიან წინააღმდეგი რომ ძალიან საშიში სპორტია ძალიან ნერვიულობდა ხოლმე რამდენჯერაც მივდიოდი მაგრამ მამა ძალიან დამიდგა გვერდში რომ ჩემი ბიზნესის მიმეღწია და მართლა მადლობელი ვარ დღეს რომ აი რაც მიყვარდა ის საქმე ვაკეთე მართლა და რაც გამომდიოდა რაც თავარია და ამაში ხელი შემიწყო მამა და ნუ დედაც იზრდებული იყო ბოლოს და ეს ნიჭი როგორ აღმოაჩინეთ საკმაოდ ინტერესოა, აი ვთქვათ, მშობლისთვისაც აზარტისთვისაც, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრი მათგანისთვის ხართ მაგალითი. მე მართლა ესე შემთხვევით დავდექი თხილამურებზე ლიკაში მამაჩემმა მიიყიდა ესეთი პლასტმასის თხილამურები და მაგრამ აი მამის მხრიდან ბაბუას უყვარდა ძალიან ბაკურიანი და სულ ატარებდა თავის შვილებს ბაკურიაში და მამა და ბიძა იდგნენ თხილამურებზე და მე უკვე ნამდვილ თხილამურებზე გუდაურში აი ძალიან ადვილად დავდექი ესე ვთქვათ, მე შევედი თბილისის სპორტული სკოლა იყო ესე
ოთხწლიანი სეთურებში ვცხოვრობდით ძალიან რთულ ცუდ პირობებში, მაგრამ მაშინ აი კარგი გვეჩვენებოდა, იმიტომ რომ 90-იანი წლები იყო და საქართველოს თბილისში ფაქტურად ომი იყო, ჩვენ კიდე იქ გუდაურში ძალიან კარგს ვატარებდით, მაგრამ აი რო აგიხსნათ ესე ნარებზე გვეძინა, წყალი თბილი წყალი არ მოდიოდა ონკანებში და აი ძალიან ისეთ სიტუაციაში, მაგრამ ძალიან კარგად მახსენდება ეს ჩემი ბავშვობა სეთურებში. რაღაც უფრო სისტემური იყო, სისტემური ხასიათის იყო ეს 4 წლის სპორტული სკოლა, 2-3 შეკრებას გვიკეთებდნენ წლის განმავლობაში და უკვე ამ 4 წლის შემდეგ ვინცაც ნიჭი აღმოაჩნდებოდა, ისინი გადავიდნენ სპორტულ ჯგუფში. და აი მართლა ჩემს სპორტსმენობას ოჯახში მართლა არავინ არელო და უბრალოდ რაღაცენთ ამ შეჯიბებებზე სულ ვიმარჯვებდი გოგოებში და უკვე 11-12 წლიდან ბიჭებსაც ვუგებდი და უკვე 13 წლიდან მოვხვდი ნაკრებში. გერ აბრამიშვილმა წამოყვანა იმაში ავსტრიაში და ამის შემდეგ იმდენად ანუ ესე ჩემი ცხოვრების მთავარი ნაწილი იყო თხილამურები და აი ესე შემორჩა და მე იმდენად მიყვარდა რომ ანუ ფიზიკური ვარჯიშიც და ანუ მივხვდი რომ უკვე სხვანაირად უნდა მოემზადო, საზოგადოდ რომ მოვხვდი უკვე ჩემნაირი ვნახე რომ ძალიან ბევრი იყო და უკვე სხვანაირი მომზადება იყო საჭირო და აი მართლა ჩემი ცხოვრების მთავარი მიზანი ის გახდა რომ რა შეიძლება კარგად მესრიალა საერთაშორისო ასპარეზზე. შემდგომ უკვე როდესაც მოვიდა ეს პირველი სერიოზული გამარჯვებები დედა გახდა გულშემატკივარი თუ ისევ იყო მშობელი რომელსაც არ უნდოდა რომ თქვა ტრავმა ქონოდა და ეს პრობლემები შექმნილიყო? ფოტოშოს მარცა პირველი ძალიან უხარო და მეთქი მაგას რომ აი ეს მეთქი წარმოწება კი ძალიან კარგად გიხარია მეთქი ისე რა და მე უკვე იძურებული ხარ რომ ეგულ შემატკივრა, მაგრამ მარცა ძალიან ნერვიულობდა და სოშოს აი პირველად 19 წელს ვიყავი რომ სამწუხაროდ აი არ გამიმართლა და ძალიან ცუდად მოვიტეხე ფეხი თან ისე რომ სხვა სპორტსმენი დამეჯახა უკნიდან ჩემი ბრალი არ იყო ისე და აი ეს ოპერაცია დამჭირდა იტალიაში და რო ჩამოვედი ისეთ საშენ სიტყვა უთხარ, ეხლა მე თვითონ დედა რო გავხდი მივხვდი რომ რამდენად საში ცუდი რაღაცა უთხარ, მაგრამ აი მეთქი შენო ხარ ესე წინააღმდეგე, მეთქი იმიტომ მოვიტეხე ფეხი თქო და მე ხმას როგორ გაიღებდა და მაგის შემდეგ უფრო რაღაცაით გვერდში მედგა დედაც. საერთაშორისო სარბელზე როდესაც პირველად გამოხვედით სოფო, ძალიან დიდი იყო სხვაობა თქვენსა და ვთქვათ აი ელიტარულ სპორტსმენებს შორის? სამწუხაროდ ანუ პირველად რო ჩავედით როგორ მახსოვს ბავშვთა შეჯიბებზე, ზუსტად ჩემი თაობის ბავშვები მოხვდით პირველად საქართველოს მოხვდა საერთაშორისო ასპარეზზე. მართლაც ანუ იმათ რო უყურებდით ძალიან ანუ ორგანიზებული მართლა ყოველას ერთად ეცვათ ფერადი ტანსაცმელი, ჩვენ ძალიან ისეთები ვიყავი ანუ ძალიან გაჭირებული გვეტყობოდა რომ გაჭირებული ქვეყნიდან ვართ და მივხვდით რომ ანუ ისინი უკვე ჩამოყალიბებული სპორტსმენები იყვნენ და ჩვენ მაინც რაღაცა ძალიან ბავშვები ინვენტარიც არ ქონდა შესაბამისი, მაგრამ საკმაოდ ძალიან ნორმალურად ანუ ბოლოები არ ვიყავით მაგის თქვა შუაში დავიკავით ადგილები, ისიც ანუ ღირსეულად გამოვედით პირველ შეჯიბებას როგორც შეეფერებოდა ისე ანუ ჩვენ ინვენტარს და იმათ ინვენტარს მართლა ძალიან ისე ვიყავით საცოდავები. თუმცა მაინც აი თუ კი გადავხედავთ იგივე პრესას და შეფასებებს, ძნელად თუ ვინმე წარმოიდგენდა მაშინ თქვენი კონკურენტი რომ აი ასეთ პირობებში ვარჯიშობდით, იმიტომ რომ ყოველთვის მაღალი შეფასება იყო და ყოველთვის იყო მოლოდინი რომ რას გააკეთებ სოფო შემდგომ. იყო ეს ნამდვილად და იყო ეს რეალობა? ხო და ძალიან ის იყო ჩემთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო რომ მართლა ყველა მე შემომნატრო და ესე ვთქვათ მართლა პირველი ქალი მოთხლამურე ვიყავი რომელიც ეს საერთაშორისო ასპარეზზე გამოვიდა და აი მართლა იგითო ძალიან დამეხმარა ის გარემოება რომ აი ჩვენი გენერალური სპონსორის კომენდაციის დამოწებული გიორგი ძალიან გვედგა გვერდში და მან გვიქირავა სახლი ავსტრიაში რომ სადაც წლის უმეტეს ნაწილს იქ ვატარებდით 10 თვე და ძალიან ხშირად ვიყავი თოლზე, ანუ ძალიან ბევრს ვარჯიშობდი და ამან მოცა მაგის
შესაძლებლობა რომ იმათ დონეზე მაღალ დონეზე მესწრიალ ანუ უცხოთ ეს დავწეოდი ესე ვთქვათ ჩემ თანატოლებს მაგრამ სამწუხაროდ ჩემ კარიერაში იყო ძალიან ბევრი ტრავმები რამაც ძალიან უკან დამხია და საბოლოოდ ზუსტად ეს ტრავმები გახდა მიზეზი იმისა რომ 25 წლის ასაკში დავამთავრე სპორტი ეხლა ფიქრობ რომ საკმაოდ ადრეულ ასაკში მომიწია კარიერის დასრულება აი დღევანდელი ეს პირობები რომ მქონოდათ სხვა შედეგი შეიძლებოდა ყოფილიყო მე დარწმუნებული ვარ რომ ეხლა ჩვენს ნაკრებს რა პირობებიც აქვთ ბევრად კარგი შედეგები მექნებოდა მაშინ მოგახსენებათ საქართველოში ძალიან რთული სიტუაცია იყო 90-იანი წლები და საერთოდ რომ ვახერხებდით იქ საზღვარგარეთ ყოფნას ეგეც ის იყო მაგრამ იქაც ძალიან წვალობდით ანუ საჭმელს მე ვაკეთებდი ანუ ამ სახლიდან წარმოგედი ის ექვსაძე ვდგებოდით და ვთქვათ 200 კილომეტრს გავივლიდით და ისე გამოდიოდით შეჯიბებაზე და მე რო კონფრონტებოდით მაგრამ ამას ყველაფერს აი მართლა სიამოვნებით და მთელი გულით ვაკეთებდი იმიტომ რომ ძალიან მიყვარდა თხელმრობზე სრალი და საერთოდ არ ვთვლიდი იმას რომ რამე მაკლდა მაგრამ აქეთა გამოს აქეთ ახლა რომ ვუყურებ მართლა ძალიან ბევრი რაღაცა მაკდა იქ სხვა გუნდებს ცაკე თხელმრობის გამკეთებელი ყავს ანუ დიდ შედეგს ეს სპორტი ისეთია რომ აუცილებლად გუნდი გჭირდება მომსახურე რომელიც გეხმარება იქ ფსიქოლოგი თხელმრობის გამკეთებელი ცაკე ანუ მასაჟისტი ძალიან ბევრი ხალხი ემსახურება ერთ ადამიანს ან ერთ გუნდს რომ მიაღწიოს შედეგს და მართლა მაქედან მოდის ყველა შედეგი და თქვენ ამ ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ თქვენ აკეთებდით და იყავდით მარტონი მარტონი ვიყავით ერთი მწვრთნელი ვიყავდა და მე და ჩემი მეგობრები რომლებიც აი მართლა ყველაფერს შევაკეთებდით ამ ადმინისტრაციულ საკითხებსაც რომ იქ განაცხადი გააკეთო ჩახვიდე იპოვო იაფიანის სასტუმროში არ ცხოვრობდით ბიესო ესეთ კერძო იმებს საოჯახო სასტუმროებში და აი ესე რა ვიცი წვალოდი თბილისიდან მივდიოდით მანქანით ავსტრიაში წარმოიდგინეთ ახლა რომ უყვები ჩემ მეგობრებს აი მე როგორი ტანჯვა მაგრამ მე ეს ტანჯვა არ იყო მართლა რაღაც ის გამოცდილებაც იყო მაგრამ აი შედეგებზე მაინც ეს ყველაფერი ისახებოდა რა თქმა უნდა მე ვეტყვი ჩვენს მსმენელს შეიძლება ბევრ მომათგანმა იცის რომ სოფო არის ბატონი მუხრან მაჭავარიანის შვილიშვილი და ძალიან საინტერესო მისი დამოკიდებულება როგორი იყო და ოდესმე თქვენთვის ან ლექსი თუ მოუძღვნი ან რაღაც ესეთი საქებარი სიტყვა, მისებური საქებარი სიტყვა თუ თქვენს. ძალიან ამაყობდა ჩემი წარმატებებით და ძალიან უხაროდა მართლაც რომ ესე საერთაშორისო ასპარეზზე მაგას მეუბნებოდა ხომ ესე მეხუმრებოდა რომ მეო საქართველო, რაღაცა საქართველოში იმას ან გავხდიო ესეთი პოპულარულიო და შენო ჩვენი ქვეყნის სახელიო საზღვრის გარეთ გაიტანეო და საფხლობით თუ ერთად ვიყავით ხოლმე სოფლში არგვეთში სადაც ახლა დედამ სტაფუძნა მუზეუმი ბაბუასი და იქ რომ იყურებდა რამდენს ვარჯიშობდი დღეში ორჯერ ვარჯიშობდი 4-5 საათი აი მართლა გაკურებული იყო რამხელა ნებისყოფა გავსო და ნუ ახლა სიცხე იყო ხოლმე აგვისტო და სავარჯიშო ისინს გამიკეთა თარჯები თავისი ხელით ხეზე მუშაობა უყვარდა ძალიან და მე ვახთოვანებული ვარ რასაც გიყურებო რამდენი შეგიძლიაო და აი რა როგორ უნდა გიყვარდეს ეს საქმე რის გამოცო ამდენს წვალობო და ესე რაღაცა ძალიან გულშემატკივრობდა მე. ანუ ამ ხარდაჭერას გრძნობდი. კი, ძალიან, ძალიან. ბევრად უფრო მეც ვიდრე დედასგან. ანუ ბამუხრანი მართლა ძალიან გულშემატკივრობდა. აი შეჯიბრი რომელმაც მოგხიბლათ და ვიფიქრეთ რომ აი ნეტა ეს გარემოდეს მე ჩვენთან იყოს. მე არ გულისხმობ ახლა სუპერ თქვა რაღაცა თანამედროვე ინფრასტრუქტურას და ასე შემდეგ. ანუ გარემო რომელიც ბაკურიანს და გუდაურს კაცი საბამება და წარმოგიდგენიათ რომ უნდა იყოს ისეთი. ისევ დაუბრუნდები ამ მაღალი დონის შეჯიბებებს, აი მართლა ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ იმას მოვესწრები, რომ საქართველოში ჩატარდეს აი მსოფლიო თასის რომელიმე ეტაპი, ან თუნდაც აი მსოფლიო ჩემპიონატი ფრისტაილში 2023 წელს შეიძლება რომ მართლა რეალობა იყოს და ჩატარდეს, მაგრამ აი სამთო სათამაშოში, სამ ჩემს პროფესიაში თუ ჩატარდება სამთო სათამაშო სპორტში მართლა ძალიან
ძალიან დიდი ზეიმი იქნება და რა ვიცი საქართველოს სახელი მართლა ყველას ეცოდინება და ეს პოპულარიზაციას შეუწყობს ხოლმე რა თქმა უნდა რომ მრავალი ტურისტი ჩამოვიდეს და ნახონ რომ ამ პატარა ქვეყანაში ამდენი მთა გვაქვს და ამდენი ტრასები და ძალიან კარგი თოვლის ხარისხი და მზიანი გუდაური ბაკურიანი მაგრამ სვანეთი და რა ვიცი იმედი მაქვს რომ მართლა მოხდება ეგ რეალურად მსმენელი გველოდება სოფო მოდით მას მოსმინოთ გისმენთ გამარჯობა მოგესალმებით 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 გამარჯობა ცილოჩას ცება ხალხის რაღაც სახით ჩვენ ახალ ახალ წარმოშობებით ახლა ერთი კითხვა მინდა მოხდეთ შეიძლება სახმიტელი ზანდებით ხო დიახი დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს ძანიცობ. მოგილოცავთ, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ნათესავი, ანუ შორეული ეს პირდაპირ ნათესავმომავალი არ ვარ, მაგრამ ნათესავი იყო. გასაგებია, დია. სოფო, დაუბრუნდეთ ისე ვთქვათ ზამთრის სახეობებს. დღეს ყველაზე მეტად პრობლემური იგივე ბაკურიანში და გუდაურში რა არის? ძალიან მოხარული ვარ რომ ამდენი საბაგიროები შენდება და ყოველწლიურად მართლაც ცდილობენ აი მთის კურორტების კომპანია რომ დახვეწონ და განავითარონ ეს ჩვენი კურორტები. ალბათ პირველ რიგში ინფრასტრუქტურა პირველი პრობლემა რომ აი არდადეგების პერიოდში მიყვებიან რომ ბაკურიანშიც და გუდაურშიც იქნება ძალიან დიდი საცობები და ფაქტიურად საათი საათნახევარი უნდება თუმცა ტურიც მთიდან სახლამდე მისასვლელად ალბათ პირველ რიგში ეს არის გასაკეთებელი ასევე შაშა ვიყავი გოდერძის უღელტეხილზე და ძალიან მომეწონა მართლა მართლაც ზღვის დონი ანუ ზღვიდან ძალიან მალე ადიხარ ულამაზეს ადგილას ნაძნარი პატარ ბაკურიანი ვით არის მაგრამ აი გზა არის იმდენად უკაცრავად და საშინელი პირდაპირ ვიტყვი ამას რომ აი წარმოუდგენელია მართლაც იქ რომ რამე სერიოზულ შეჯიბრება ჩატარდეს ან თუნდაც ჩვენი საქართველოს თასის ეტაპს ვატარებდით ორი წელი მაგრამ მართლა მეც აღვნიშნებ ჩვენ ფედერაციაში რომ აი ძალიან საშიშია რომ ბავშვს იქ რამე რომ დაემართოს უბრალოდ ბათუმამდე შეიძლება ჯვაროქ წერა და ცუდი შედეგით დამთავრდეს იმიტომ რომ მხოლოდ ერთი მანქანის გზა არის გზა არ იწმინდება და აი ძალიან ცუდი სიტუაცია მაგხრევ თუ აი ამ საკითხს მიხედავენ ძალიან კარგი იქნება სოფო მწვრთნელები არის დღეს ეს რესურსი რომ მოზარდი მოემზადოს ივარჯიშოს და სწორად განვითარდეს საბედნიეროდ აი მთის კურორტების კომპანიამ და ჩვენ სამაზე ვმუშაობთ უცხოეთიდან ჩამოვიყვანეთ სპეციალურად აი სამწვრთნელო ასოციაციის ისინი მესწორები რომლებმაც ტრენინგი ჩაატარეს როგორც ოფისში ასევე თაზე ატარებენ ტრენინგებს სადაც მწვრთნელებს ქართულ მწვრთნელებს შესაძლებლობა ექნებათ რომ აიღონ სერტიფიკატი და უკვე თვითონ ასწავლონ უკვე მაღალ დონეზე ზე ვისაც ანუ მოყვარულ იმას ბავშვებს და უფროსებსაც და თუ კი ჩატარდება ვთქვათ ეს საერთაშორისო შეჯიბრი ჩვენთან ეს იქნება რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი და ინფრასტრუქტურის განვითარებასაც შეუწყობს ხალხს რა ეტაპები უნდა გაიაროს სახელმწიფომ რომ აი ეს მასპინძლობის უფლება მოიპოვოს ანუ უკვე ერთი ანუ პირველ შეჯიბრას როგორც აღნიშნეთ თავში 16 თებერვალს უმასპინძლებს ბაკურიანი და აი უკვე მომავალი წლიდან ევროპის თასის შეჯიბრება უნდა ჩავატაროთ კიდე 2020 წელს უკვე მსოფლიო თასის ეტაპი აი ამ ორი დიდი შეჯიბრებისთვის აუცილებელია ეს ინფრასტრუქტურა რასაც შევეხე ამ პრობლემას რომ ეს მოგვარდეს რამენად მე მაგალითად ჩემინება რომ იყოს დავნიშნავდი ასეთ ავტობუსებს რომ და ჩავკეტავდი იქ თამდე მისასვლელ გზას გავაკეთებდი მანქანების სადგომს ქვემოთ და აი ამ ავტობუსებით უკვე რომელიც უნდა იყოს წესით უფასო მოემსახურებოდა ტურისტებს და აღარ შეიქმნებოდა ის პრობლემა რაც დღესდღეობით არის თუ თქვათ ვერ კეთდება გზები აი ამითაც შეიძლება რომ ამ პრობლემას ეს პრობლემა მოგვარდეს ძალიან მნიშვნელოვანია თქვათ ტურიზმის კუთხე თაც სპორტის ამ სახეობის განვითარება და რამდენად განსხვავებულია თქვათ დიდი სპორტი და აი ტურიზმის მიმართულება
Du შეიძლება ორივე ერთად და ერთდროულად განვითარდეს. Ეს ერთმანეთზე ეს ჯაჭვით გადაბმული და სხვადასხვა ძალიან დიდი ინტერესია გუდაურის მიმართ. Ძალიან ბევრი გუდა 4-ვე კურორტზე, მაგრამ აი უფრო რუსები, უკრაინელები და არის სავსე ახლა გუდაური და ისა რა ქვია, ანუ ძალიან მოწონთ მე ისე აღნიშნავ რომ ეს ჩვენი ამინდი თოვლის ხარისხი ამდენი თოვლი კიდევ ის რომ ჩვენთან არის შესაძლებლობა გავყალავ თოვლში სრიალის ვერტფრენებით რაც მთელ მსოფლიოში ძალიან ძვირიღეს თან აგრძალულია მრავალ ქვეყანაში ერთ-ერთი კანადაში არის დაშვებული და უძვირესი ჯდება ჩვენთან კიდევ აი უძვირფასეს ძალიან კარგი ტრასებია როგორც სვანეთში ასევე გუდაურში და აი ეს იზიდავს მცხოვრ ტურისტებს ძალიან ეს კარგი. ანუ მაინც არის ეს პოპულარობა? კი, ნამდვილად აი შაშა ფრანგები გავიცან გუდაურში და იმდენი კარგი კურორტია ცა ფრანგეში და მეთქი აი რა მოგწონთ გუდაურში და აი პირველ რიგში ეგ მითხრეს რომ ამინდი რომ არცივა ძალიან და კარგი თოვლის ხარისხი და ძალიან მოგწონს აქ ევროპა და მართლაც რაღაცა სიმყუდროვა ეტყობა ჩვენთან და მოწონთ და ჩამოდიან ჩვენ. ბუნებრივია რა თქმა უნდა ამ გარემოს აქვს მნიშვნელობა. ზამთრის ოლიმპიური თამაშები ახლოვდება და აი როგორია თქვენი მოლოდინი ვთქვათ ვითარდება მთელი მსოფლიოს მასშტაბით მინდა რომ ვთქვათ იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ იქნებით რეპორტაჟის თანაწამყვანიც და ისაუბრებ თქვათ აი ამ დეტალებსაც. ჩვენგან წელს ორ სპორტსმენს უკვე ლინცეზე მოპოვებული აქვს ნინო ციკლაურს და იასონ აბრამაშვილს ეს ჩვენი წამყვანი მოთხოვნები არიან კიდევ ორს აი ახლა შეეცდებიან იანვარში ზუსტად დღეს გაფრინდნენ ავსტრიაში ალეკო ბენიეძე სოსო ჯაფარიძე რომლებიც შეეცდებიან მოიპოვონ ლიცენზია ასევე სნოუბორდის წარმომადგენელი რევაზ ნაზღაიძე უკავს და ფრისტაილიდან დავით თეტიაშვილი რომლებიც ცდილობენ რომ ლიცენზია მოიპოვონ რაც ძალიან რთულია ამ სამთრის სახეობებში. რაც შეეხება იმას რომ ოლიმპიადაზე ჩვენს მოლოდინს იასოს წინა ოლიმპიადაზე ყველაზე კარგი შედეგი ჰქონდა სლალომის სახეობაში 22 ადგილი დაიკავა და ახლაც ალბათ ძალიან კარგი იქნება რომ 30-ში შევიდნენ ნინო და იასონი. საკმაოდ რთულია რა თქმა უნდა. აი დღეს არის საქართველოსი რეალურად აი რაღაც ეტაპზე მაინც მზადების პირობები სოფო. სამწუხაროდ პროფესიონალური სპორტსმენებისთვის არ არის, იმიტომ რომ აუცილებელია ხელოვნური თოვლი. ჩვენთან ეს ამაზე მუშობა დაწყებულია უკვე ორ ტრასაზე, გუდაურში, პირველ საბაგირო ტრასაზე და ბაკურიაში დიდველზე არის გაკეთებული ეს ხელოვნური გათოვლიანება, მაგრამ ეს არის უფრო ახალი გამწევი მოთხოვნებისთვის და რაც შეეხება პროფესიონალებს, მათ ჭირდებათ აუცილებლად ეს ხელოვნური თოვლი. ამ ხელოვნურ თოვლზე ტარდება ყველა შეჯიბრება საზღვარგარეთ. ასევე ზაფხულში, ანუ რომ მთავრდება სეზონი აპრილში, უკვე მაისიდან მთელი მსოფლიო სათხოვნო ელიტა იწყებს მომზადებას მომავალი წლისთვის და ვარჯიშობენ მყინვარებს ევროპაში. და აი ჩვენ სპორტსმენებს შესაძლებლობა ექნება ჩვენი გენერალური სპონსორის მხარდაჭერით რომ არ ჩამორჩენ ესე ვთქვათ უცხოელებს და ჩვენ ვუშვებთ ხოლმე მაისი, ივნისი, ივლისი საზღვარგარეთ არიან და ემზადებიან ამ ხელოვნურ თოვლზე. მაგრამ ვინაიდან ისე დავბრუნდები იმ თემას რომ აი სპორტსმენების რაოდენობა ცოტა ყავს და ძალიან დიდი კონკურენცია მთელ მსოფლიოში თხილამურებში, ამიტომ შედეგებიც შესაბამისია. გასაგებია. კლავსმენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. გილოცავთ ახალდეს. გილოცავთ, მადლობა. სოფოს წარმატებას უსურებ როგორც ცხოვრებაში, ასევე პირადში. მე ახლა ვიცით თვითონაც და რა მაინტერესებს ჩვენ გენაცვალი სოფო ძალიან კაი გოგოს ძალიან მოყვახარ. მე ახმეტის რაიონიდან გირეკავ მართლა. დიდი მადლობა, გაიხარეთ. მე უყურებდი თქვენ ოლიმპიურ თამაშს, როდესაც თქვენ აი სადღაც აღარ მახსოვს სად თამაშობდით. მე ხლა ასაკენი ვარ 68 წელიწადში პატარა არ. და თქვენ როდესაც უკვე ამთავრებდით თამაშს, წამოვიდეთ რაღაცას და დავადით და ტრავმა მიიღეთ.
Die Mädchen sind გასაგებია. Რაც შეეხება ნაგანოს, მას შემდეგ გავიდა 20 წელი და მოდით რაღაც ერთგვარი პატარა ექსკურსი ჩავატაროთ, როგორი იყო ნაგანოს ოლიმპიური თამაშები და თქვენ პირველი ქართველი გოგონა, ვინც ამთვის ოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს დროშით გამოვიდა.
ეს იყო მართლა ძალიან ერთ-ერთი ბედნიერი დღე ჩემ ცხოვრებაში, რომ საქართველოს დროშა გამოვიტანე გახსნის ცერემონიალზე და თან ვიყავი 16 წლის თან იაპონიაში. აი მართლა რაღაცა ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვიყავი მე თვითონ და ბედნიერიც იყო და თან აი ძალიან სანერვიულოც თან ემოციური ვარ და აი ძალიან დიდ წნევს გძნობდი აი პასუხისმგებლობის, რომ მე ეს ერთ პატარა გოგო უნდა გამოვიდე ან საქართველოს სახელით და რა თქმა უნდა მართლა ძალიან ბედნიერი ვიყავი იმ მომენტში, რომ დროშა გამომქონდა და როგორც გითხარით ტრავმა მქონდა და მტკიოდა ფეხი და მაინც მადლობელი ვარ რომ წავედი და მაინც საქართველოს სახელით ვიასპარეზე ნაგანოში. და აი თავად ეს მზადების ეტაპებიც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ ურთულესი პერიოდის მიუხედავად, ეს სამზადისი რაღაც ფორმების პრეზენტაცია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ უცხო და ახალი იყო ჩვენთვისაც. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი პირველი ოლიმპიადა იყო მართლაც, რომ ესე საქართველოს სახელით ვიასპარეზეთ და დღემდე მაქვს ეს სუვენირებად დარჩენილი იქაური ანუ ინვენტარიც და იქაური ემბლემებიც და ის იყო მართლაც რაღაცა ახალი იყო და 90 წლების მიწურულს საქართველოს რაღაცა ნათელი წერტილი გამოჩნდა, რა შეიძლება საზოგადოდაც საქართველოს სახელით იასპარეზო სპორტსმენმა და ასე ვთქვათ რაღაცნაირად მე ვიყავი გამყალავი გზა ესე ვთქვათ და ამის შემდეგ სამწუხაროდ აი გოგონებს შორის ძალიან ცუდი სიტუაცია გვაქვს, ძალიან ცოტა მოთხლამურია და იმედი მაქვს რომ მომავალში მეტი გოგონა დადგევათ ხელმრევზე და გააგრძელებენ ამ ჩემ დაწყებულ კვალს. დღეს შეიძლება საუბარი იყო გაოცება, როდესაც ნაგანოში ჩახვედით, რომ იგივე თქვათ ეს ბაზები, ეს ინფრასტრუქტურა, მოწესრიგებული გარემო და რაღაც სხვა სამყარო. კი, ნამდვილად აი რაღაც მართლა სხვა სამყაროში აღმოჩნდით, თითქოს გაუსწარეთ დროს თან იაპონიაში ბევრად უფრო განვითარებულები იყვნენ, მაშინაც ევროპასთან შედარებით, ახლა მაშინ ფაქტობრივად ავსტრიაში ცხოვრობდი და იმას და შედარებითაც მომეჩვენა, რომ ძალიან წინ იყვნენ, მაგრამ აი თვითონ იაპონელი ხალხი რაღაცა ის ძალიან კეთილები, უკეთესობლესები და ისეთები იყვნენ, მაგრამ რაღაც ძალიან დაპროგრამებულები იყვნენ, როგორ მახსოვს ამ ოლიმპიური სოფლიდან რომ მივდიოდით ტრასებამდე თამდე, ცხოვრები გვემსახურებოდნენ და უყურებდნენ კომპიუტერს, ნავიგატორს და ჩემი თვისნაირები ეხუმრებოდნენ ხოლმე, ოცე ფუცა აუფარებდნენ და აი მართლა აჩერებდა მანქანას და ვერ არკვევდა საწესს, რომ ყოველ წარმოიდგინეთ ადგილობრივი ფაქტორად ბორჯომიდან ბაკურენებდა, რომ ვერ მივიდეს და სანამ არ მოაშორფო არ დავძრო მანქანას. აი ეგ მიკვირდა, რომ აი ასეთი პრიმიტიულ ხალხმა როგორ აშენა ეს ქვეყანა. მართლაც ოღონდ აი ძალიან კანონმორჩილი და ძალიან კეთილი ხალხია მართლაც. ოდესმე ქონდათ შესაძლებლობა რომ თქვათ უფრო მეტი შედეგი დაგეფიქსირებინათ და თქვათ იგივე ათეულში ყოფილიყავით ან თუნდაც ხუთეულში? სხვადასხვა აი ძალიან ის ჩემი ხასიათი ცოტა იმ მიში და ხალს ემოციურობა და ალბათ ის პასუხისმგებლობა რაც გამაჩნდა რომ ერთადერთი გოგო ვიყავი და სულ სოფოსოპა და აი ძალიან ეს წლეხის ქვეშ ძალიან მეკცეოდი მე თვითონაც რომ აი ვარჯიშებზე ძალიან კაი შედეგები მქონდა ისეთ გუნდებთან მივარჯიშია ვთქვათ იტალია, ესპანეთი, რუსეთის ნაკრებთანაც და მართლა ვუგებდი კიდეც ისეთ სპორტსმენებს რომ თქვათ პირველ 15 წელში შედიოდნენ, მაგრამ აი შეჯიბრებაზე იმდენ ჩემ შესაძლებლობის ნახევარს ვავლენ და ალბათ ეს ყველაფერი ალბათ მოქმედებდა ჩემზე და მაგიტომ და ერთხელ მახსოვს 91 სასტარტო ნომრით გამოდიოდი და რაღაც ისე მოხდა რომ მარტო ვიყავი იმ შეჯიბრებაზე რუსეთის ნაკრებთან ერთად, ანუ ქართველები და მარტო მე ვიყავი და 91 ნომრიდან რო წამოვედი, ანუ არც ველოდი ძალიან კარგ შედეგს, რო ჩამოვედი მოკლედ მქონდა მეცხრე დრო და ყველა მართლა გაკვირვებული დარჩა, იმიტომ რომ ძალიან რთულია ჩვენ სპორტში, რომ ეს თოვლი საფაირო ფუჭდება, ეს უკანა ნობრიდან კაი შედეგი აჩვენა და მართლა შევძელი, რაღაცა ეტყობა მობილიზაცია გაუკეთე ჩემ თავს, რომ მარტო ვიყავი და მქონდა კი კაი შედეგები რა თქმა უნდა, მაგრამ აი ისე დავბრუნდები იმას, რომ ეს ნერვიულობა ხელს მიშლიდა მართლაც. მამის ფაქტორი რომ ის იყო მწვრთნელიც, მამაც
Tu ari ko eseti. Ai sos es iqo upro patara sakshi uqe 15-16 წლიდან ნაკრებში რო წავედი იქ ეს ხშირად ვეღარ დამყვებოდა და კი რა თქმა უნდა ეს რომ ხელს მიწოვდა და უნდოდა რომ მართლა მიმეღწია ჩემ ბიზნესთვის ესეც პასუხისმგებლობა იყო ერთგვარი. Anu meinst du das? An magram alles das was du sagst არ ჩარეულა ჩემ კარიერის ნიუანსებში თქვა და აი ხა რო იციამ შოვნემა რომ გოლი რატო არ გაიტანა ჩემი შვილი რო დამყავს ფეხბურთზე ზოგი ეჩხუბება 7 წლის ბავშვს გოლი რატო არ გაიტანა რაღაც არ მახსოვს შემთხვევა რომ რაღაცა ეგეთი ანუ ან და გამოვარნილიყავ ან დავცემულიყავი რომ რამე თქვა რომ საყვედური პირიქით სულ მამხნევებდა და სულ იქაც ახტია რომ ცხოვრობდი ყოველდღე ტელეფონზე ლაპარაკობდი და სულ მხარდაჭერას გრძნობდი მაგ მშოვლებისგან. ფსიქოლოგიური ფაქტორი რამდენად მნიშვნელოვანია სოფო ზამთრის სახეობაში წარმატებას რომ მიაღწიო? საერთოდ მე ვთვლი რომ სპორტში ფსიქოლოგია ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, ანუ 50% თვით დაჯერე თავდაჯერებული უნდა იყო აუცილებლად მიზანსწრაფული და თან სამთო-სათხოვნო სპორტის ეთია რომ იმას რისკთანაც არის დაკავშირებული და ესეთი უნდა იყო უშიშარი რაღაცნაირად. Ანუ შეიძლება თავი უნდა აიყვანო ხელში, მაგრამ აი მიუხედავთ ამ ყველაფრისა და ისეთ ცნობილ სპორტსმენებს როგორც ვინსივონია ახლა და მარსელ ჰერშერი, მათაც კი ჭირდებათ ფსიქოლოგიური მხარდაჭერა და ღვერძზე ყოველთვის ყავთ ფსიქოლოგი. რაც მე იზოდა ისე მაკლა და სხვა შეიძლება ამ ყველაფერმა ისეც ის გამო ჩემ იმაში ხასიათში რომ რაღაცა ბძორის უნარიანი გავხდი და რაღაც მე თვითონაც მიკვრის ხოლმე რაღაც ისეთ რაღაცებს უშიშარი ეს თქვათ. Aber ამ ყველაფერმა იმოქმედა ჩემზე. ჩვენი მსმენელი გეკითხება თვეებ გვერდზე, კვების ფაქტორი რამდენად მნიშვნელოვანიაო და რა უნდა იყოს რაციონის აუცილებელი თქვათ? რა თქმა უნდა, ძალიან ისეთი კარგი კვება საჭირო ყველა სპორტისტის განსაკუთრებით მოთხოვნისთვის, უფრო ცილები და სწორი კვება რა თქმა უნდა და რეჟიმი და ადრე დაძინება, ადრე გამოიწევა და ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი მოქმედებს. Დღეს აი ძალიან მოიკიდა ფეხი დოპინგმა და ფაქტურად რუსეთის ნაკრების ეს სკანდალი და რუსეთის ფედერაციის გარშემო ატეხილია საჟიოტაჟი ყველასთვის ცნობილია. რამდენად მტკივნეულია სოფო ეს ყველაფერი და თქვენ დროსაც იყო თქვათ ეს პრობლემები? თუ მაინც ესე გამოკვეთილად არა დოპინგს გულის? საბედნიეროდ აი სამთო-სათხოვნო სპორტში ესეთი რაღაცები აი არ შეიძლება არც მახსენდება საბედნიეროდ რომ ვინმე აღმოჩნდა დოპინგი და თქვათ მედალი წაართვის ან რაღაცა, მაგრამ მაინც რაღაცა ეჭვები კი იყო ყოველთვის რომ თქვათ აი რომელიმე გუნდის წევრი უცებ თქვათ ოლიმპიადაზე რაღაცას უცებ ოქროს მედალს მოიგებს და დაჯერჯებებზე 30 წელში ვერც ხვდებოდა, მაგრამ ესე რომ აშკარად გამოვლენილი იყო საბედნიეროდ ჩვენ სპორტში არ ყოფილა ეგეთი შემთხვევა. Ანუ მაინც ეს დაცულობა იყო? კი, აი არის, იყო და არის. აი დარწმუნებული ვარ მაგაში, რომ ეხლაც აი ეს გასვლილი არ არის სამთო-სათხოვნო სპორტი ამ ბავშვში. აი იგივე ვთქვათ, ეს ოლიმპიური თამაშები იქნება ვთქვათ რაღაც სენსაციური შედეგების მოლოდინში? სხვადასხვა სამთო-სათხოვნო სპორტში აი ძალიან ხშირია ეგეთი სიტუაცია, რომ ვინც ძირითადად ძალიან ძლიერები და აი ახლა მსოფლიოთა ეტაპები ყოველ შაბათკვირას ტარდება და იქ ვინც დომინირებს და არიან ძლიერები, უცებ ისე ხდება ხოლმე, რომ ოლიმპიადაზე იგებს თქვათ რეიტინგში 10 ადგილზე ვინც არის ან 15 ადგილზე ვინც არის, იმიტომ რომ ეს ისეთი სპორტია, რომ წესდარ ვერ გათვლი და ალბათ ისევ და ისევ ის ფსიქოლოგიური ნახე რაც თქვათ იმ ვარსკვლავს რომელიც რომისგან ელიან ოქროს მედალს ოლიმპიადაზე შეიძლება იმდენად ნერვიულობს რომ ეგ უშრის ხელს და ამ დროს ის ვინც თქვათ რეიტინგში 10-ია მე-15-ე იმისთვის თავარია რომ უშესდომოდ ის ხელს და სწორედ ის ხდება ხოლმე ოლიმპიური ჩემპიონი. აი ძალიან ხშირად ხდება ესეთი სიტუაციები და შემდეგ ის ოლიმპიური ჩემპიონები შემდეგ ეტაპებზე რომელიც თქვათ ორ კვირას ჩატარდება შეიძლება ათეულში ვერ მოხვდნენ. არის ხოლმე ეგეთი სენსაციები. და რა უნდა იყოს მშობლისთვის მთავარი, აი რომ არჩევანი გააკეთოს და მოზარდი მიიყვანოს თქვათ სათხილამურო სპორტში?
პირველში თან საქართველოში ცხოვრების ჯანსაღი წესი მართლაც ყველა მშობელს ვურჩევ რომ აი ამ სპორტს სამ სიამოვნებას აზიაროს მთაში აყვაროს სრიალში აყვაროს რომ იმის მაგივრად თქვათ ცოდებს ცოდისკენ მიიტრიკოს ბავში უყვარდეს სრიალი თხილამური სიყვარული და მეგობრობა მთა აერთიანებს რაღაც ადამიანებს და მართლაც ძალიან კარგია და ყველას მოუწოდებ რომ ბავშვები აღზარდნენ ჯანსაღი ცხოვრების წესით. თუ გიფიქრიათ რომ იყოთ მწვრთნელი და თქვენი პირადი მოსწავლეები გყავთთ? Სამწუხაროდ ვერ შევძელი ეს რადგან მაინც მქონდა შემოთავაზება ზუსტად ფედერაციიდან რომ ყოფილიყავი მწვრთნელი, მაგრამ ისე უნდა მომწყდარიყავი ჩემს ოჯახს, მეგობრებს თბილისში და ისე მთელი ცხოვრება 15 წელი არ ვიყავი თბილისში და ამის თან ბავშვი პატარა მყავდა და ამის გამო უარი ვთქვი სამწუხაროდ, მაგრამ ესე ზოგჯერ ვასწავლე ხოლმე პატარებს, თქვათ ეხა ჩემს შვილს ვაპირებ რომ წავიყვანო სპორტულ სკოლაში და მისი დონის მოთხლამურებს პატარა გუნდს ავიყვან და 10 დღე ვასრიალე. აი როდესაც თქვენს მედლებს და ვთქვათ აი ამ ჯილდოებს გადახედავთ ხოლმე გაქვთ ეს განცდა რომ ყოჩა ხსოფო და აი მურთულესი პერიოდის გამოძახილი. სხვადასხვა აი ამდენი ტრამვის შემდეგ და ძალიან რომ წვალობდი და ისა ხანდახან ფიქრობდი საერთოდ რატო დავდექი თხილამურზე, მაგრამ მართ არიქითაც რაც დრო გადის უფრო და უფრო ვაფასებ და უფრო მიყვარდება ჩემი მოპოვებული თასების და მედლებიც რომ აი რა ბრძოლის შედეგად და სხვადასხვა ჩემი მეგობარი და კოლეგა ეკა ხშირად მეუბნება ხოლმე გაბაშვილი რომ აი სოფო შენ თასებს რომ შეხედა შენ მიხვდები რომ არა მარტო თხილამურში ცხოვრებაში ძალიან ბევრ შეძლებ და აი მართლა გეუბნებით ცხოვრების ზერთულ სიტუაციებში აი ეს განცდა მეხმარება ძალიან ბევრ პრობლემის დაძლევაში. თქვენს ვაჟს თუ აქვს ეს განცდა რომ დედა როგორ შეძელი? სხვადასხვის მასაც ვატყობ აი რაღაცა სპორტულ ჟინს და ძალიან სპორტული არის და მიდრეკილია სპორტსმენობისკენ და მართალი გითხრათ გულის სიღრმეში ძალიან ანუ რას ვიცით რთულია პროფესიონალური სპორტი. აი შვილისთვის რაღაც შვილი არ გემეტება თითქოს. დღეს დედა გახსენებათ ხო უკვე? კი, უკვე დედა გახსენება და აი მართლაც აი არ მინდა რომ რამე სპორტი ისე შეუყვარდეს რომ გახდეს პროფესიონალური სპორტსმენი. თუმცა რაშიც ნიჭი ექნება და რაც ეყარება მე ხალ შევუწყობ და კი ძალიან მოწონს და ამაყობს რომ ეს თასები და იქ გამოდიოდი და აბა იქიდან როგორ ჩამოსრიალდი და ეს ვატყობ რომ მოწონს და ამაყობს ჩემი შედეგებით. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის, წარმატებები და უკვე გელით ახალი შედეგებით და ახალი გამოწვევებით ჩვენთან სტუდიაში. სოფიო ახმეტელი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები, მადლობა სოფი. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.